აფრიკის დასახლებაში ქართული ოცნების კარდაკარის პროგრამის წარმომადგენელს გოჩა კაპანაძეს სამუშაოს დასრულების შემდეგ ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს და კარდაკარის სიები წაართვეს. დაზარალებულმა ინციდენტის მეორე დღეს სისხლის სამართლის საქმის აღზრდის მოთხოვნით სამართლ დამცავებს მიმართა. დაზარალებულის განცხადებით მას დაახლოებით 10 ადამიანი გაუსწორდა, მათგან ორი პიროვნების ამოცნობა შეძლო. კარდაკარის წარმომადგენელი ამბობს, რომ ერთ-ერთი ლევან ცერცვაძე ინციდენტამდე ქართული ოცნების მხარდამჭერად გაეცნო და კარდაკარის სიაში ოჯახის წევრების მონაცემების ჩააწერინა. ცხოვრობს ეს ლევანი? ლევანი კი. სად არის? ჯარში. ჯარშია? დიდი ხანია ჯარში? კი, საკონტრაქტოდია. გუშინაც ჯარში იყო, გუშინ წინა? კი, ერთ ხანდახანში რომ ახლა ტრანსფერი. ბავშვებიც იყავს. მეგონი გუშინ იყო გვია, სულ ღამით და დიდი ისე წავიდა. შემოდგას ამეკიდე მომიდეს. როდესაც ავგანისტან უშუალოდ კონკრეტულად დაწამართეს, იძალადეს და კარკულ დროის მერე მე გუნდი რიჩარდი საცხოვრებელ მეფისათურზე ავადდა და დაებრუნებინა სერუნდა ინციდენტი არ ყოფილიყო, მაგრამ არ ცივივარით გამომისტომერ. ამ ადგილას მოხდა ის ფაქტი, გოჩას დაესხა 12 ადამიანი, წაართვეს გარდაკარის ბაბკა, სადაც ელაგა საბუთები, ბეიჯი ჩამოგლიჯეს, ყელზე ეთყობა ძალადობის ფაქტები, მან მიმართა სამართალდამცავ ორგანოებს და ველოდებით ხარ რეაგირება.